ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს ნამდვილად იმ როლის შესანიშნავი საქმე. ჩვენ ხო ერთნი ვართ. რა თქმა უნდა. მე რატო არ წამიყვანე? ერთი წამი. არ გეცა. დილამშვიდობ ის ზირფას. დილამშვიდობ ის. მარტო გავაცხადე. თეთრში აი ესეთ არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად ჩვენი შემდეგი თემა კინოს შეეხება რეჟისორმა გიგა აკლაძემ ახლახანს დაასრულა გადაღებები მოკლემეტრაჟიანი ფილმისა, რომლის სამუშაო სათაურია მაისის 57 დღე. საინტერესოა, რომ ფილმი COVID-19-ის ეკრანზე ასახვის ერთ-ერთი პირველი მცდელობაა, ასე რომ ვთქვათ, კონკრეტულად რა ამბავი ვითარდება ფილმში და როგორ უკავშირდება ის პანდემიას, ახლა ჩვენი სტუმრებისგან შევიტყობთ. წარმოგიდგენთ რეჟისორ გიგა აკლაძეს, მსახიობებს ბიჭი კოჭეიშვილს და თამარ ხუტუას და პროდიუსერს მარიამ ჯინჭარაძეს. დილამშვიდობისა, როგორ ხართ? დილამშვიდობის. დიდი მადლობა მობრძანებისათვის, ესე გაგიმემული და მეტნიერი სახე. ილას როგორ ხო ეს სახე? ქართულია ეს. როგორ მოახერხეთ ხალხო ამ გაქანებულ კოვიდის დროს, საერთოდ კამერის ხელში დაჭერა, შეკრება, გაკეთება, გმირობა ფაქტიურად უკვე. გმირობა და მოდით რომ მოგვიყვეთ აი რაზეა ფილმი და როდის ვიხილავთ. ნაწილი გმირები აქციან, ეხლა მთავარი გმირებიც აქციან უფრო სწორად. კიდე იყო 30 კაცი კიდე გმირი, რომელიც ამაში მონაწილეობა მიიღო. უსაქმურად ყოფნა თქო, მინდოდა მეთქვა, მაგრამ ალბათ უსაქმიანად ვიყავი ამ კოვიდის დროს. დიდად არ განმისტე, ეხლა სიმართლე გითხრა რაღაცა, ნუ იყო ხო ეს. არ უნდა გახვიდე მქონე პრობლემა, სახლიდან არ გასვლის თორე დანარჩენი. ხო და ნაკლები მინდა, მე ვილაპარაკო, უფრო მინდა რომ ამათ მეილაპარაკო და ასე ვთქვათ შეაფასონ თვითონ რაც რაზეც შენ აუცილებელი ძალიან ბევრი წელია ფაქტიურად მე რაც მახსოვს აქტიური ადამიანი ხარ და სულ რაღაცა სიახლეს და საინტერესოს თავაზობ საქართველოს ძალიან არა არა და არის გაბანაპატია ძალიან და ჩაკეტა სანამ გასიძა ეგეთ რთული სანამ ფილმზე გადავალ შენი ფილმის პრემიერა უნდა ყოფილიყო, რომელსაც მთელი საქართველო ველოდებოდით, სრულიად საქართველო და იმ ფილმის პრემიერა როდის იქნება, ეგ მაინტერესებს. აი, როდესაც დაალაგდება ეს ყველაფერი, ალბათ The Other Me-ზე მეკითხები, წინა ფილმზე მეკითხები, რომ დაალაგდება ეს ყველაფერი, ალბათ იქნება. ეს არის ამერიკული, ანუ ამერიკელებს ეკუთვნით ეს ფილმი. დევიდ ლინჩი, პროდიუსერი, executive როგორ ბერლინში აღმასრულებელი არა ესე იგი ესეთი რაღაც მოხდა ბერლინარეზეც უნდა გასულიყო მეორე უნდა გასულიყო ვაში კანზე გაკეთდა მაგის ასე ვთქვათ განცხადება რომ ვთქვათ ჯიმ სტერჯესი რაღაც ახალ ფილმში დევიდ ლინჩი executive producer იგი გაგოს მაგრამ მე ხო ამათმა ბერლინარემაც და კანმაც ხო რაღაც ონლაინ ეს მასში შევიდნენ, რა ქვია, ონლაინ რაღაცებს აკეთებენ, ანუ ონლაინ ფესტივალები რა. ხო და ეხლა განაცხადი გააკეთა ვენეციის კინოფესტივალმა, რომ აი იქნება რაღაც წითელი ხალიჩა და რაღაცა, ეხლა ვენეციაზე ვფიქრობთ რა. კი არ ვფიქრობთ, გაგზავნილია ვენეციაზე. ძალიან კარგია. ხო და აი ნახოთ, როდის ამოისუნთქავს ზოგადად სამყარო. თუ კიდე რაღაცა მეორე რაღაცა არ მოხდა, ტალღა თუ მეცხრე ტალღა თუ რაღაცა. ხო, რასაც ამბობენ, წესით უნდა გავიდეს, ხო, ნახოთ. ხო, მსახიობებს კითხოთ ახლა ფილმი რაზია, რახან რეჟისორმა ესე გადასა. იღბებში ითამაშეთ. კი, რაღაც ნაწილი ხო და თქვენი პერსონაჟები ვინ არიან? რა შვრებით მოკლედ აგვიხსენით რა ხდება? და ვინმე მამცნეთ როდის იქნება ეს ფილმი? რეჟისორი არ მეუბნება და მე შეიძლება მე დავიწყო. შეიძლება მე დავიწყო. კარანტინია, საგანგებო სიტუაცია და გიგა რეკავს და მეუბნება რომ მაშა დავწერე სცენარი და ხომ იქნები ჩემთან. გამომიგზავნა სცენარი, წავიკითხე და დავრჩი აბსოლუტურად აღფრთოვანებული და შეყვარებული. რა თქმა უნდა, სცენარის ავტორიც თავად რა თქმა უნდა. და შემდეგ დავიწყეთ უკვე მოსამზადებელი პერიოდი, ძალიან გაგვიჭირდა, იმიტომ რომ იყო კომენდანტის საათი შესაბამისად და ნუ ვიპოვნეთ ეს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი, რომლებიც არაჩვეულებრივად ასრულებენ თავიანთ პერსონაჟებს და როლს და შემდეგ უკვე მართლა ჯგუფის წევრებიც, აი არ ვიცი, მართლა გმირები არიან, დაგვიდგა ყველა გვერდში, ყველამ გადაწყვიტა რომ უნდა ამ პროექტში მონაწილეობა და შედგა საბოლოოდ ესე რომ გადავიღეთ წვალებით თუ ისე არ აქვს მნიშვნელობა. გადასარევი, ანუ აი ამ რთულ პერიოდში დაფინანსება იყო რაიმე. სხვა თვითყვი მანდა, აი ზუსტად მიხვედი იქ საერთოდ. ესე იგი პროდიუსერს მაგიტომ კითხე ხა თქვენთან წინა ფილმი რომელიც გადავიღეთ საკმაოდ დიდი ბიუჯეტით იყო და ასე შემდეგ, მაგრამ აქ აი რომ დავწერეს ახლა 2 საათში დავწერეთ 11 საათი მახსოვს დავიწყე და პირველ საათზე მორჩი და მეორე დღეს იგივე 11 საათზე და პირველ საათზე მორჩი გადავხედე და დამთავრდა ამით. მე კი ვანვითარებდი რაღაცებს მაგრამ
გამახსენდა რომ ეხა ჩამოვედი, ანუ სანამ ეს პანდემია დაიწყებოდა შტატებში, მე ამერიკიდან და წამოღებული მქონე ფირები. ხო და ამ ფირებმაც მიბიძგა რომ მეთქი ხوار გადავიღო ფირზე. მაქვს და თან ყველაზე რთული რა არის რომ ამ ფირის გავლება ჩვენთან ლაბორატორიულ პროცესში არ არის და მე ძალიან პატარა ვიყავი რომ ამ საქმით დაკავებული ვარ და ვიცი და კიდე ჩემი მეგობრები და ლაბორატორია მოაწყვეთ სახში ჩემთან. Ეს იყო აი ნუ რაღაც იქ ისეთი სტანდარტები უნდა ქონდეს დაცულებული ბაქტერი რაღაცა და რაღაცა და გავავლეთ ეს ფირები რა. Да, а мне там фули иго 0, абсолютнот арико, ра сашвалеба ара. Да, ай абсолютноту бюджето иго, ну ха 20 цутия ту 1 цутия бюджето. Рагац элементаро бюджетებზე ара макс аувари, вткват рагац. Кавародалио. Кавародалио. Зустад ма ეგრეს ხონდა. И, раткомуна. А, эсе ра მეგობრები რაღაცა დაურეკე და მეთქი თუ თან მაგრამ ერიდებოდა რომ ეთქვა რომ. ყველა წამოვიდ. ყველა წამოვიდა თან გული. მე არავის ხელოვნება პირდაპირ გაგებით სხერფს რომ მოითხოვს იმდენ სხერფს წირავთ რომ თუ არ გიახო ხორები მაგის მე ვცდილობ რომელიმე გამოუძალო ინფორმაცია ფილმი რასაა. ალბათ ვერ მოგვიტებ. ალბათ ვერ მეცარით ახლა. ხეფი იქნები ხდე. ფილმი არის ორ ახალგაზრდაზე რომლებიც არიან ასე რომ ვთქვა სოციალურ ურთიერთობას მოწყურებული. გარემოდან გამომდინარე ცოტა სტრესული სიტუაცია და აი გარემოსგან დასტრესილ ადამიანებზეა, რომლებსაც თითქოს აი ნატრებათ და ძალიან განიცდიან ამ უკონტაქტობას. რეალობაა ახლა რეალურად ფილმი ახლა რასაც ვისმენთ. აა კი. პიცილას რეალობა ნამდვილად მართლა და ნუ ეს ორი ახალგაზრდა შემთხვევით ხდება ერთმანეთს და აქ უკვე მე რე ვითარდება მოვლენები და ამარტ. შენ რას გეტყვით? ცოტა დაგვა სპოილერები. ინერს მოყო მართლაროსდოს არ შემიძლია ძალიან ცუდად მოყვება და დაგიკარგავთ ლაპარაკი იყო რომ სოციალური ურთიერთობის მონატრებული ადამიანები ხო და შენ მე ვიცი რომ საკმაოდ აქტიური ადამიანი ხარ გიყვარს რამდენად საინტერესო რამდენად რამდენად ახლოს მიიღე ეს ყველაფერი როგორ დახარშა შენში ამ ყველაფერმა ან ძალიან ახლობელი გამოდგა ეს პერსონაჟი ჩემთვის და საინტერესო იყო ამ ფილმზე მუშაობა ძალიან აი ვერ ვალაპარაკებ მოკლედ აი ვარ მაშინ ესე პატარა იმ ისევ მე ვიტყვი მაშინ გიგაგვიშველი დავიწყეთ იქიდან რომ მარტოობა ანუ რა შეგრძნებები შეიძლება გაჩნდეს ფილმს უყურებ რომ მარტოობა როგორ ვავსებთ ამ მარტოობას მე რა ცოტა ზედმეტიც მოგდის მე კიდე უფრო მეტი მოგდის მე გონია რომ ყველაფერი იხსნება და კარგად არის და უკან დაბრუნდა ყველაფერი და ამ დროს გვენგრევა თავზე აბსოლუტურად ყველაფერი და ბოლოს რა შეიძლება იყოს 30 წლის მერე როგორი შეიძლება იყოს 30 წლის მერე აქ არის ცოტა ესეთი მე საერთოდ აცისმრები და სურიალიზმები მიყვარს და აქ არის ასეთი მომენტებიც რომელიც უნდა ნუ ყველა გაიგებს რაღაც თავის ნაირად. კი, თან გიგას უყვარს კითხვის ნიშნები და რაღაცა ეს ცოტა დასაფიქრებელი ამბები ასე რომ თან საინტერესო იცი რომ შეგვიძლია რომ თქვათ რომ ეს ფილმი მოკლემეტრაჟიანი ფილმი არის თანმდევი ამ თქვათ პანდემიის და მგონი ერთადერთი თუ არ არის ერთერთი პირველი ხო მაინც იქნება სოფლიოში შეიძლება პირველი მაგრამ ფილმი როგორც მთავრდება მე არ ვისურვებდი რომ ესე იყოს ყველაფერი უიდედა რაღაც ცოტა უტრირებულად მთავრდება ეგ რა ხო რა თქმა უნდა რომ სხვანაირად იქნება თუ იქნება ასეთი რაღაც მე საერთოდ არ ვისურვებდი რომ ასე იყოს ესეც არის დამოფიქრებელი რა ჩვენ შეგვიძლია თუ არა შევცვალოთ რაღაც რეალურად ადამიანი. ძალიან მინდა დაგესვა კითხვა ქართველი მაყურებელი, როდის ინახავს რომ თუმცა ძნელია ვთქვა კინოთეატრები სანამ არ გაიხსნება. ფილმი არის ინგლისურ ენაზე. ეხლა რა იყო ყველაზე მთავარი, რომ აი იმ დიდი კასტის მერე, ვინც ითამაშა ეხლა და იცით თქვენ, ვინც იყვნენ ჩამოსულები, ჯიმ სტარჯესი და ანდრია პეჯიკ და ნუ ასეშენ ჯონი. ისეთი დაბღმილი ვიყავი ხართ. თვალით რომ ვერ მოვკარი ვერ სად. ბევრი დაიბომბა, მაგრამ რა ასე. აი ბომბებით ხალხო. ამის მერ ძალიან რთული იყო მუშაობაც და პოვნაც ადამიანს, ვინც ჯერ ერთი ძალიან მაღალი დონის არტისტები არიან და მე ინგლისურად რო გინდა რო გადაიღო და მე მახსოვს ბიჭკა რომ მოვიდა და დაიწყო ამ ტექსტის კითხვა და უცბად ეხლა ჩემ თავს ვეკითხები რომ მეთქი ნუ არ არსებობს
იმიტომ რომ ისე წაიკითხა ეს ყველაფერი, მე ისე ითამაშა. მგონი შეიძლება თავი აქვს ცოტა. მართლა არც ველოდებოდი ეგეთ რაღაცას, რომ და მე მოვიდა თამარა. Тамара, რომელიც აი ზუსტად აი ეს კომპლექსი რომელიც არ მინდოდა რომ ამ გოგოს აბსოლუტ აი ამ ორ ადამიანს შორის ამ ადგმირებს შორის ყველაზე მთავარი რა არის იგი ძალიან ნახევარი სიტყვით ესმით ერთმანეთის რა ეზარებად ლაპარაკის მაგრამ ამ დროს მოწყურებულები არიან რომ ვიღაცასთან კონტაქტი ქონდეს აი ეს უნდა წამოსულიყო ყველაფერი და შესანიშნავია ამ დროს მოვიდა თამარა თამარამაც რაღაცა ამ ინგლისურად და რა და თქვი რომ ხო, ეგ არის. ხედავთ კადრებს და საოცარი კადრებია. ისე მაინტერესებს. მალე გამოუშვით. აი, და მე გულში მოდგიურობ, რომ ეკრანებზე გავუშვით. აგვისტოში მორჩება და ასე ვთქვათ, მეც რო გავხედე და უკვე. ეს რამეს ვიტყვი დავამატებ, ანუ ჩემთვის პირველი პროექტია და უნდა მეკითხა. ძალიან დიდი გამოცდილება იყო მართლა და ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე, ანუ აი მართლა ძალიან ძალიან კარგი იყო და თამარას ძალიან დიდი მადლობა ძალიან პარტიზანის პირველი და გიგას და ყველა საერთოდ ანუ მართლა თითოეული ადამიანი ისეთი მთელი გულით იყო ჩართული რომ ანუ ძალიან მიკვირდა და გავაგნებული იყო მართლა. რამდენ დღეში დაასრულეთ გადაღება? 4 დღეში. 4 დღეში. 2 საათში წერა. 4 დღე ზუსტად. არა, 2 საათში დავწერე და მეორე 2 საათში გადავწერე და მე რომ გადახედე. არა, მაგას მე ვიტყვი გიგას აქ ესეთი საოცარი თვისება, სცენარი დაწერა, გამომიგზავნა, გავგიშტი, გადავირე და მეორე დღეს მე უნდა მაშა დავამატე. მე კიდე მესამე დღეს კიდე მომატე და ნუ ჟანრი იწლება. და მეოთხე დღეს დავიწყეთ გადაღება და დაიწყეთ. ზუსტად ბოლო წუთამდე მეგონა რომ კიდე რაღაცას დაამატებდა და საბოლოო ჯამში გამოვიდა, რა ვიცი, აი ნახავთ ალბათ. ნახავთ აუცილებლად. რატო ხდება ეს მთავარი არის იდეა რა. კი, ნამდვილად. ხო და აი ამ იდეას რომ დაიჭერ, მე რომ დაშალო ეს იდეა, მე მომწონს, ახლა მე რომ მომწონს და შეყვარებული ვარ ამ იდეაზე, ეს არნიშნავს სწორია. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ იმას იმდენი მერე ყოველთვის მაქვს ის რომ ვანგრევ ამას და პირიქით მივდივარ, აბა რაღაცა და მერე ემატება რაღაცა. ისე საინტერესოა, რატომ მაინდა-მაინც ინგლისურად? რას? სოფლიოში არის 200,000-მდე ეკრანი. ეკრანი. ასე გეთქვით. აქედან 157 თუ რაღაც 1000 არის ინგლისურენოვანი. ეს იგი თუ კინო რეჟისორებმა იმისთვის არ გადაიღეს, რომ რაღაცა იშოვნ საბოლოო ჯამში, ან მაყურებელმა ბევრმა ნახოს რა. დიახ. ართულია ამ კონკრეტ ერთხელ აუცილებლად მოგვიწევს ამაზე საუბარი პოსტალიონში და იმედია მოხვდა ამ პრობლემაზეც ვისაუბროთ რომ საერთოდ აქედანვე მოკლედ სამომავლო გეგმებზე ცოტა აი დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე რთულია საუბარი მაგრამ ვიცით რომ იგეგმებოდა დევიდ ლინჩის სახელობის რაღაც კინოაკადემიის შექმნაც ასე შემდეგ ეხლა ვიცი ეს ყველაფერი დაპაუზებულია და ეხლა არა ეს ცოტა ადრე დაპაუზდა ამაზე საუბარს სპეციალურის რაღაც ვეიდი ერიდები. თავს არიდები. ვერიდები არ მინდა რომ ვილაპარაკო, იმიტომ რომ პრაქტიკულად სამწუხაროა რომ საქართველოს არავინ არ გამოჩნდა. ინტერესი არ გამოჩნდა ეს იგი ამის. აბსოლუტურად, რომ ამერიკულმა მხარემ მე წარმოადგენ დევიდ ლინჩის ფონდის ხელმძღვანელს კავკასიაში და ასეთი ინსტიტუტი და უნივერსიტეტი რომელიც საქართველოში იქმნებოდა საერთაშორისო რომელიც გასცემდა ამერიკულ ასე ვთქვათ დიპლომს პირდაპირ ვთქვათ და იქრო ღირს წელიწადზე რაღაც 50,000 აქ იქნებოდა არ ვიცი ალბათ 10,000 თუ 15,000 და მსოფლიოდან ყველა ჩამოვიდოდა აქ და იქ რაღაცას აუქმებდნენ ამერიკაში რაღაცას და გადმოქონდათ საქართველოში რომ ეს ამერიკელები ჩამოსულიყვნენ სამწუხაროდ მოულოდნელი იყო ჩემთვის რომ იმ ხელ აღტაცება მქონდა და ის ენერგიით ვიყავი რომ ამას გავაკეთებდი რომ არავინ არ გამოიჩინა ყურადღება ამის მიმართ. რატომ რაც ეს კიდევ ერთხელ ვიტყვი, აუცილებლად უნდა შევიკრიბოთ ჩვენ ამაზე სასაუბროთ, რადგანაც ეს პროფესია ჩვენთვის დიდი თემაა. ძალიან დიდი თემაა ბრძანებისთვის. ერიკი უღრმეს მადლობა. დიდი მადლობა იმ შრომისთვის, რაც თქვენ გაწიეთ ამ დღეებში. აი ყველაფერი კარგად არის და შეგვიძლია ყველაფრის გაკეთება. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. ჩვენ სარეკლამო ჭრაზე გავიდეთ, ხო ასე? და დაუბრუნდებით ძალიან მალე. გადაცემის წარმოდგენია ქართული რძის პროდუქტების მწარმოებელი კომპანია